გრიფით საჯარო. ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს, ვსაუბრობთ ყველაფერზე, რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ჩაერთე, მოიფიქრე, დაინტერესდი, მოგვაწოდე იდეები და თემები. გრიფით საჯარო, ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე. Მიესალმები რადიო ძველი ქალაქის მსმენელს. შეგახსენებთ, რომ ეს გადაცემა გრიფით საჯარო, მე ამ გადაცემის დღევანდელი წამყვანი კოჩო ჩხეთია გახლავართ. ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემა არის სურსათის უნებლობა. Am temaze sasaobro, ჩვენ დღეს რადიო სტუდიაში მოვიწვიეთ სურსათის უნებლობის სპეციალისტი თინათინ არაბიძე. Სურსათის უნებლობა არც თუ ისე მარტივი თემა არის, სახელმწიფოს განვითარების რაღაც ეტაპზე ყოველთვის წარმოიშობა. Საზოგადოებაში დისკუსია არის თუ არა საჭირო სურსათზე უნებლობის რეგულირების დაწესება სახელმწიფოს მხრიდან, თუ ეს არის უშუალოდ მომხმარებლისა და ასე ვთქვათ საქონლის მიმწოდებელს შორის ურთიერთობის საკითხი. ქალბატონო თინათინ, თქვენ როგორ თვლით, უნდა იყოს თუ არა სახელმწიფოს მხრიდან ზრუნვისა და ყურადღების საკითხი, ყურადღება მისაქცევი ხარის სურსათის უნებლობაზე? გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენს რადიო მსმენელს. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, ჩემი მოსაზრება ასეთი არის, რომ აუცილებლად უნდა იყოს და გეტყვით რატომ. ჩვენ ქონდა 5-6 წლიანი პერიოდი, როდესაც შეიქმნა სურსათის უნებლობის სამსახური და მას რამოდენიმე თვეში შეეკვეცა უფლებები, ანუ რამოდენიმე მუხლი, რომელიც ითვალისწინებდა სურსათის კონტროლს და საწარმოში შესვლას, ეს მუხლები იქნა შეჩერებული დროებით. შემდეგ ჯერ ერთი წლი, შემდეგ რამოდენიმე წლი და გადაიდო. ეს არის 2006 წლის შემდეგ პერიოდი. 2006 წლის ზაფხულში შეიქმნა სამსახური და 6 თვის შემდეგ უკვე კანონში მუხლები შეჩერდა. და უკაცრავად, რომელ კანონში შევიდა ეს ცვლილება, ანუ რომელი კანონის მუხლები შეჩერდა? სურსათის უნებლობის ვეტერინარისა და მცენარეთა დაცვის შესახებ კანონი იყო მაშინ. ეხლა არის სურსათის რეგულირებდა ეს კანონი. ეს კანონი არეგულირებდა ხარისხზე მოთხოვნებს, ფალსიფიკაცია ძალიან კარგად იყო შიგნით გაშლილი და ასევე უნებლობის მოთხოვნებს. ჩემი აზრით ძალიან სტანდარტებს აწესებდა, ხო? სტანდარტები არსებობს და ამ სტანდარტების დაცვაზე იყო ორიენტირებული. ასევე არეგულირებდა როგორც მომხმარებლის, ასევე წარმოებლისა და სახელმწიფოს შორის ურთიერთობებს. ძალიან კარგი იყო, სხვათა შორის არ იყო ცუდი ეს კანონი, მაგრამ შემდეგ მიღებული იქნა კოდექსი, სურსათის უნებლობის კოდექსი, საიდანაც ამოღებული იყო საერთოდ ხარისხი და ფალსიფიკაცია, ასეთი მცნება უკვე აღარ არსებობდა. და ამის მაგალითი, როდესაც ხარისხი და ფალსიფიკაცია აღარ არსებობდა ამ რამოდენიმე წლის განმავლობაში, ჩვენ შედეგები უკვე გვაქვს სახეზე, იმიტომ რომ ხარისხი არ კონტროლდება, ეს იმას და არც იცავდა უკვე მეწარმე დიდი ხანია ხარისხს აღარ იცავს, იმიტომ რომ ერთ ჩაგეკითხებით ქალბატონ თინათინ, არც თუ ისე მაღალი ხარისხით გამოირჩეოდა მაგალითად იმ პერიოდის მიღმა, აი თქვენ ბრძანეთ 2006 წლიდან დღემდე, ხო, ბოლო პერიოდამდე შეჩერებული იყო კანონის ის მუხლები, რომელიც ასე ვთქვათ სახელმწიფოს მხრიდან საკვების ხარისხზე მონიტორინგის განხორციელების უფლებას იძლეოდა. მონიტორინგი დარჩა. დიახ, მაგრამ მაინდამაინც ხარისხიანობითა და ვარგისიანობით არც მანამდე გამოირჩეოდა ქართულ ბაზარზე მოხვედრილი სურსათი, სანამ ეს ასე ვთქვათ ფუნქცია ები შეზღუდებოდა სახელმწიფო მაკონტროლებელ ორგანოებს. კი ბატონო. და ჰქონდა უფრო უარესი შედეგიც, კიდე კორუფციასთან ჰქონდა უარესი შედეგიც იყო მე იმ პერიოდს, უკვე 1990-იანი წლები, 92 წლიდან პერიოდს აღარ ვახსენებ, იმიტომ რომ მაშინ იყო სრული განოკითხავება ყოველი კუთხიდან და საქართველოს დაშლა, დანაწევრება და იმ პერიოდზე შეიძლება ითქვას, რომ მაშინ სახელმწიფო თითქმის არ არსებობდა გარდა იურიდიულად ფუნქციონირებადით ქაღალზე არსებული იმისა, არანაირი სახელმწიფო დაწესებულებები არ ფუნქციონირებდა ისე როგორც საჭირო იყო და ყველაფერი თავისუფალი ბაზარი და თავისუფლება მაშინ იყო თუ იყო ვიდრე ვთქვათ ახლა ვარდების რევოლუციის შემდეგ. თავისუფლებას და კორუფციას. თავისუფლებას და კორუფციას. მოდი ვაღიაროთ თქვა სიმართლე, რომ აკონტროლებელი ორგანოები იყვნენ დაკავებული ერთის ნაცვლად იყო რამოდენიმე მაკონტროლებელი ორგანო, რომ
რომელი შედიოდა ერთსა და იმავე საკითხზე მეწარმესთან, მაგალითად მე დიახმე მაშინაც შეიძლება ქთამის გადახდით არ მთავრდებოდა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ან ჯარიმით დამთავრდებოდა, იგივე შეიძლება ქთამის აღებითაც მთავრდებოდა. მე მაგალითად ადრე მუშაობდი მაგ პერიოდში, ზუსტად 90-იან წლებში, სოფლის მეურნეობის პროდუქტების ხარისხის ინსპექციაში და სამსახურს ევალებოდა, რომ ბაზარში უნდა შეემოწმებინა სოფლის მეურნეობის პროდუქტების ხარისხი. მაგრამ იქ ამ დროს არსებობდა ლაბორატორია, რომელიც სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაქვემდებარებაში იყო ასევე, და ეს ლაბორატორია იყო ვეტერინარული. მხოლოდ ერთი სიტყვის გამო, იმიტომ რომ პარლამენტმა, მაშინდელმა პარლამენტმა სიტყვა არ ამოიღო კანონიდან, მაშინდელი კანონიდან, რომ ისიც ასრულებდა, ესეც ასრულებდა ამ ფუნქციების გადანაწილებაზე. ორი პარალელური სტრუქტურა იყო, ერთი და იგივე სამინისტროს ორი პარალელური ფუნქცია, ერთი და იგივე ფუნქციით შედიოდა ბაზარში და რა თქმა უნდა მეწარმე, ну გამყიდველი ძალიან წუხდებოდა ამით და ბავშვაზე ხომ არ გავხლეჩო, ან ერთ სამსახურს უნდა დაეთმო, ან მეორეს, და გამოდიოდა რომ ჩვენი სამსახური თმობდა ისევ, იმიტომ რომ ცოტა უფრო გვიან შექმნილი სამსახური. ერთადერთი სიტყვის გამო მიზანი იყო მიღწეული, ანუ დაცული იყო თუ არა ამდენი მაკონტროლებლის არსებობის პირობებში ხარისხის საკვების ხარისხი. აი მე მაგალითად შემიძლია ვთქვა, რომ ბაზარში გაყიდვამდე აუცილებლად საჭირო იყო, რომ შემოწმებულიყო წარმოების პროცესიც. მანამდეც კიდევ სხვა სამსახურში მუშაობდა, სპორტ პროდუქტების ხარისხის ინსპექცია იყო და შედარებით მეწარმე იყო მობილიზებული. იმან იცოდა, რომ ხარისხის აუცილებლად სტანდარტი უნდა დაეცვა და მინიმუმ ის მაინც იცოდა, რომელ სტანდარტს ექვემდებარებოდა მისი პროდუქტი. ეს შეგიძლიათ კიდე სტანდარტს ვისთან ათანხმებდა მეწარმე? მე მახსოვს, რომ სადღაც 90-იანი წლებიდან შემოღებული იქნა სტანდარტი ნებისმიერ პროდუქტზე და ვისთან თანხმდებოდა, ანუ ვინ იყო კიდე რაღაც პარალელური სტრუქტურა უნდა არსებულიყო, რომელიც სტანდარტს დაუმტკიცებდა ამ მეწარმეს, ხო? გეტყვით, სტანდარტები არის რამოდენიმე სახის. არის სახელმწიფო სტანდარტი, არის მეწარმე სუბიექტის სტანდარტი და არის სფერო სტანდარტი. ეს სფერო სტანდარტი, სახელმწიფო სტანდარტი, ამას ამტკიცებს სახელმწიფო და ეს არავის შეთანხმებას არ საჭიროებს მეწარმეს ნებისმიერს, რომელიც იწყებს მუშაობას, შეუძლია აირჩიოს სტანდარტი, რომელსაც გოსტი, დიახ, რომელსაც გოსტი ეწოდებოდა და არაფრის წარმოება არ ხდებოდა გოსტის გარდა. და იმ პერიოდის მეწარმე აბსოლუტურად ყველა მოწესრიგებული იყო იმ ხრივ, რომ იცოდა მაგალითად პურზე, ვთქვათ, პურში რამდენი უნდა ყოფილიყო ტენიანობა, რამდენი უნდა ყოფილიყო მჟავიანობა, რამდენი უნდა ყოფილიყო ნაცრიანობა, ვთქვათ, პირველ ხარისხში ან უმაღლეს ხარისხში. ეს ხარისხები, ეს ხარისხის ეს მაჩვენებლები ყველაფერი განსაზღვრავს შემდეგ ფალსიფიკაციას. ეს თუ უგულებელ ყავით ჩვენ ხარისხის არ არსე, თუ არ დავიცავით ხარისხის ნორმები, მეწარმე ვალდებული იყო დაემზადებინა პროდუქტი. ამისთვის ჭირდებოდა ტექნოლოგიური ინსტრუქცია, რომელიც კიდე უფრო ჩარჩოში აქცევდა. მეწარმეს დამატებით კიდე ცალკეულ პროდუქციის რაღაც გარკვეულ პარტიაზე დამატებით სტანდარტი, შექმნა შესაბამისობის სერტიფიკატი, რომელიც სტანდარტთან ამ კონკრეტული პროდუქციის შესაბამისობას დაადგენდა. სერტიფიკატს სხვა დანიშნულება აქვს, მაგრამ აი რაც შეეხება სტანდარტს, მეწარმე სუბიექტის სტანდარტის გაგება შემოვიდა უფრო შემდეგ პერიოდში. ეს ნიშნავს იმას, რომ მე თუ რაღაც გამოვიგონე ახალი, რომელზედაც არ არსებობს სახელმწიფო სტანდარტი, მე შემიძლია, რომ ეს უკვე დავამტკიცო შესაბამის ორგანოში და ამას საკსტანდარტის ორგანო ამტკიცებდა და გავატარო საკუთარი სტანდარტი, რომელიც არის ხელშეუხებელი სხვა მეწარმის მიერ. თუ კი თქვენ იმას ხელშეკრულებას არ დაუდებდა, ეს ალბათ გარიგება იქნება თანხებთან დაკავშირებული. სხვას არავითარ შემთხვევაში არ აქვს უფლება მოიხმაროს თქვენი სტანდარტი და არც მიუწვდება ხელი, იმიტომ რომ ის ორგანო არ გაცემს თქვენს სამეწარმეო სტანდარტს და თქვენც ალბათ არავის არ ჩაუგდებთ ხელში. ეს არის სტანდარტის გაგება, რომელსაც ნებისმიერი პროდუქტი
producția unda ecuemdebare bodes magram trevandel ma mețarme mucue agarici sar tot standardi rast armo adgens rasul ne ecuemdebare bodes agarici tu canoni arat esebs standardis motxone vitațos standard rogor arat esebs kiat esebs magram agarici sucu emitorom controli aris șesustebuli asebtkva tahla zapulisimde standardi კვების პროდუქტზე არსებობს, მაგრამ არ არსებობს ორგანო, რომელიც შეამოწმებს კონკრეტული მეწარმის, კონკრეტული პროდუქტის ხარისხის შესაბამისობა სტანდარტთან. Ara, quella feriarsebobs, magram uque codexshi sursatis unevlobis codexshi amoghebulia sitqa kharisxi. Falsifikatsia agar arsebobs, organo arsebobs saagento sakhit. Ai falsifikatsiashi ra itvleboda, kha igive purze vitqim smenelistvis. Tu magalitsats tenianoba puris upro es analizebi sartot ketsdeba purshi 6 saatis shemdeg is uque ekvendebareba realizatsias da sheidzleba imit qveba. Mașin ketsdeba masshi analizebit shesabamisat da tuki purshi standardis mikhedvit gansazghul zomaze meti aris tenianoba es imas nishnavs rom chven davaskhit upro meti tsqali da anu is sakvebi nivtierebebi rats unda miego adamians vegar igebs ukve im dozashi kvat etnatsqli masa gabeuda tsqlis kharkze da ki batono sva nivtierebi ki batono amas am es aris zustad falsifikatsia da kharisxi shemovida erta dazaralda mokhmarebel დამამზადებელი ატყუებდა. Ატყუებდა, კი ბატონო, და ამაზე საბჭოთა კავშირის პერიოდში იყო ძალიან დიდი კონტროლი. ამას თვითონ საწარმოც აკონტროლებდა ყოველდღიურად. ნებისმიერი ლაბორატორია ყველა საწარმოში იყო. ხელმძღვანელი პირიც, რომელიმე შემოვიდოდა აუცილებლად და გააკონტროლებდა და ეს რამდენი საათის წინ გამომცხარ პურს რამდენი უნდა ქონოდა წონა ეს ნელა აშრობა მიდის და იწოდა იმან და როგორც კი მეტი იქნებოდა იმ შემთხვევაში ეს არ აქვია წონა, მაშინვე ცვლის უფროსი ტექნოლოგი და ისა შესაბამისად პასუხს აგებდნენ. ეს იყო დაუწერელი კანონიც და დაწერილი კანონიც იმ პერიოდში. როგორ არ იყო მოწამვლის შემთხვევებიც იყო და რეაგირებაც შესაბამისი იყო და მაშინ უფრო უკეთესად იყო მერწმუნეთ კონტროლის პირობებიც, ხარისხიანი პროდუქციის დამზადების პირობებიც და პასუხის მგებლობებიც. აი მაგალითად ახლა როდესაც თუმცა იმასაც ნუ გამოვრიცხავთ, რომ მახსოვს ხარისხის მაკონტროლებელ ორგანიზაციებში დასაქმებული ადამიანები ძალიან შეძლებულად ცხოვრობდნენ, ყველაზე კარგი სახლები მათ ჰქონდათ, ყველაზე კარგი მანქანები, ავტომობილები. მე არაფერი წამომიღია მაქსამსახურებიდან, კომუნისტების პერიოდშიც მუშაობდი და მე მაქედან არაფერი არ წამომიღია. ერთადერთი ხელფას შევჩერებოდი, მაგრამ ეს ყველაფერი დამოკიდებული არის აბსოლუტურად ადამიანის პიროვნულ ბუნებაზე და იმ გარემოზე, სად გიხდება ცხოვრება, ვის გვერდით გიხდება და რამდენად გეშინია ვთქვათ კანონის დარღვევის მაკონტროლებელი, შენი კიდევ მაკონტროლებელი ორგანო რამდენად ფხიზლად არის და ახლა ყოველ შემთხვევისთვის ამის დეფიციტი არ არის, რომ ვინმე კანონს დაარღვევს და იმას არ დაიჭერენ. მაგრამ ის, რომ კანონში, არსებულ კანონმდებლობაში, რომ ის ყველაფერი იყოს შეტანილი, რომელიც სრულყოფილად მოგცემს საშუალებას გაკონტროლებისა და ადამიანს შეეძლება, რომ ხარისხიანი პროდუქცია შეიძინოს, ამას მე მგონი არაფერი არ უნდა დაუდგეს წინ. ჩვენ უნდა ვიყოთ ცოტა ფხიზლად. ახლა დამუშავების პროცესშია და ინტერნეტში დევს. Მოდით მაგას ცოტა მოგვიანებით შევეხოთ, თინათი, მე მაინტერესებს რა. Თქვენ ბრძანეთ, რომ 2006 წლიდან, ასე ვთქვათ, სახელმწიფო რეგულაციის მექანიზმი შესუსტა, უფრო ლიბერალური გახდა საკვების ხარისხზე, ხო? ჰქონდა ამას თუ არა რაიმე ხელშესახები უარყოფითი შედეგი და ჰქონდა თუ არა რამე სხვა ეკონომიკური პოზიტიური ეფექტი. მაშინება რომ მხოლოდ ცალმხრივად შევხედოთ ამ პროცესს და ვთქვათ, რომ კი სახელმწიფო მოხსნა რეგულაციისა და კონტროლის მექანიზმი შეიძლება საფუძველიც ჩაეყარა ხარისხის შედარებით დაბალ დონეზე და სვლას, მაგრამ ხომ არ მოხდა მეწარმეობის სტიმულირება, ანუ ხომ არ გათავისუფლდა სახელმწიფო მარწუხებიდან მეწარმეობა, რომელიც აღორძინდა, ასე ვთქვათ. თავიდან ეგრე იყო სამაგიეროდ გაუქმდა და შეჩერდა ის, რომელიც უფრო კომპეტენტურად აკეთებდა თავის საქმეს.
და ის რომ გითხრათ რომ ამ პერიოდის განმავლობაში მეწარმეობა გაიფუჩქნა, მე მაგალითად არ შემიმჩნევი, ეს არის პირველადი პურის ცხობის საკითხში გეუბნებით, შეიქმნა პატარა არაპროფესიონალი საწარმოები დიდის პროფესიონალის გაუქმების ხარჯზე. Tu n-am uitat, dintr-o sa țarmăm, obrot, verga uzde. Verga uzde, concurența. Dit harjeps, da, da, e hulen magra. Mesi masarni, și nostru patara șeikmna, i supro mobiluri gahda, tkvat, bazis motkhovne, ivatono, haris hida varda, haris hida eca, magram, es amas argamu ucevi, tkvat isrom, ertis magiro, șeikmna, nu purze tu arvit, tkvat, zehuis, maze, tkvat, an limona, იგივე ვთქვათ აიას საწარმოზე ვთქვათ აღარ ჩანს ხო ეს არ აქვია აიას ნაწარმი არის შემოსული ეს რისი ბრალი არის იმისა რომ რეგულაციები შესუსტდა თუ რეგულაციები ისე ამოქმედა თუ უნიათობის ბრალია რომელსაც ამზადებს იმ ადამიანისა ვინც ამზადებს ამ პროდუქტს ეს არის ჯანსაღი კონკურენციის ბრალი აი მე მაგალითად ვარ კეთილშობილი მეწარმე რომელიც სტანდარტსაც ვიცავ ხარისხსაც ვიცავ და არ შემიძლია სხვანაირად იმიტომ რომ ვერც მომხარებელს მოვატყუებ და არც იმის საშუალება არ ამაქვს რომ ის რომ მოიწამლება შემდეგ მე იმის ფული ვიხადო. Მაგრამ თქვენ რომ შემოხვედით ბაზარზე, რომლის პროდუქციაც ვიზუალურად არის ძალიან კარგი, მაგრამ არაჰიგიენურ პირობებში მზარდება, თქვათ თანამშრომელი დაავადებული არის, რომელსაც თქვენ არ აკონტროლებთ და ბოთლი არის რეცხება თქვენ. ბოთლი არის რეცხება, ან დაჰიგიენური პირობები არ არის საწარმოში დაცული და ჟონავს ღმერთმა იცის რანაირი წყალი და ესხმება პროდუქციაში და თქვენ ამაზე არანაირ რეაგირებას არ აკეთებ. გადასახადებს ვთქვათ მალავთ და არიხდით იმდენს რამდენიც უნდა გადაიხადოთ ეს ყველაფერი ერთად ჯამში იწვევს იმას რომ მე ვარდები არაჯანსაღ კონკურენციაში და მე იძულებული ვარ უკვე დავეხურო მე ანალოგიური მდგომარეობა მქონდა როდესაც დავრჩი ერთი წლის განმავლობაში უმუშევარი მინდა და გაკეთება და სიმართლე გითხრათ არასერტიფიცირებული ნედლეული ვერ შემოვიტანე თუ არ ვიცი რას ვაჭრებ რის დამზადებას აპირებდით პურიც უცადე, ტკბილეულიც უცადე და მინდოდა რომ ეს ყოფილიყო ყველაფერი ხარესხიანი, მეორე ხარესხის პურს ვაკეთებდი და ვაკეთებდი დანამატების გარეშე. უკასოდ მეორე ხარესხის პური რას ნიშნავს? მეორე ხარესხის პური ნიშნავს სერპურს, რასაც საზოგადოებაში ეძახიან სერპურს და გონიათ რომ სერი ფქვილი, რუხი პური, სერი ფქვილი, აუცილებლად სერი ხორბლისგან იფქვება, ეს ასე არ არის, ერთი მარცვლისგან გამოდის ეგრეთ წოდებული ტრიცატკა, როგორც ხალხში ძახიან უმაღლესი პირველი ხარისხი და მეორე ხარისხი ანუ რუხიპური ერთი მარცვლისაგან არავითარი საღებავი იქ არის გარსის ნაწილაკების რაოდენობაზე არის დამოკიდებული მეორე ხარისხში არის უფრო მეტი და ეს აძლევს რუხ შეფერილობას და ცოტა სხვანაირ გემოს და სხვანაირ არომატს და ჩვენი წისქვილ კომბინატები რაც არის ახალ წისქვილები პატარ-პატარა არის თუ დიდები არის უბრალოდ ვერსად ვერ წაიღებ გარსისად უნდა წაიღო არა ვერსად ვერ წაიღებ თავისთავად ჩამოიფქვება იმ ხორბლიდან. Სად არის მეორე ხარისხის ფქვილი არ არსებობს, საზღვარზე არ შემოდის იძახიან და შენ საიდან ალბათ საღებავს არ იჯერებდნენ. Არც იმ ვიტამინებს, ეგრეთ წოდებულ ვიტამინებს ამას ხარისხის გამაუჯობესებელი ქვია, არც იმას არ ვამატებდი და ვიზუალურად არ გამოვიდა ისეთი, მაგრამ მოდი ეს შეკითხოს დაგისვამ. თუ მაგალითად პურის მომხმარებელი შეგუა და ძალიანაც მოსწონს, თუნდაც ის საღებავით დამზადებული რუხი პური. Ratul mereu am să-i găsesc să-i găsesc. Rai să-i găsesc. Am un chirtob și să-i găsesc. Verge bulops. Ai ise să-i găsesc. Rom, mero de să-ți spate. Eu sunt un chirtob. Chemo tihomo e zona. Am o zona magram alternativă. Nu vei tulos. როცა ჭირდება და დიაბეტიანი ან დიეტაზე უნდა იდგეს ფსუკანია და გახდომა უნდა რაკნას. აა ამისთვის სპეციალიზირებული არის მაგალითად ალატის ქარხანა, ალატის პურს უშვებ და ნიკიაზე არის ერთი პურის ქარხანა, რომელიც სუფთა დიაბეტიკების პურს აწარმოებდა, ეს იყო დაახლოებით 2 წლის წინ და ეს არის ნახშირწყლებისგან გამორეთ. პატარა საწარმო. ქარხანა არის, ქარხანა იქ წისქვილიც არის და თავისი ფქვილისგან აკეთებდა ამას. Da, ეს არის ძალიან დიდი შრომატევადი საქმე, რომ ცომისგან გამორეცხო ნახშირწყალი გაცილდო მარტო. ზვირიცხის შესაბამისად, მაგრამ მომხმარებელმა ეს პური ვერ იცნო.
ის ადამიანმა შეეზარდა აბსოლუტურად ბაზარს, დაამთავრა ამის წარმოება, დაანება თავი და აკეთებს შეულებრებს, რომელსაც მომხარებელი ყიდულობს და რომელსაც წდება, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ იმ დიაბეტიანს ის არ უნდა და იმ თქვათი წონაში დასაკლებად ის არ უნდა მომხარებელს. მე მაგალითად ყიდულობდი და ვიმარაგებდი ხოლმე, არ დიაბეტი მაქვს არც ის, მაგრამ ეს არის ცილოვანი პროდუქტი, რომელიც განაყრებს და წონაში არ გამატებინებს და დიაბეტისთვის ხო საერთოდ მისწრებაა, მაგრამ მისი წარმოება ძალიან ნაკლებია. ჩვენ გადაცემა დროებით უნდა შევწყვიტო, ჩვენ გადივართ სარეკლამოჯრაზე და რამდენიმე წუთის შემდეგ ჩვენ იგივე თემით, იგივე სტუმრით დაუბრუნდებით რადიოთერში. მაგარი ანეკდოტი ვიცი დედას გებცემი. აი შვილი მიდის, თუ იცი არ მომაყოლო იცოდი, აი ეგ. ორი მომაზგაბი. არა. მამი, მამიო, ტარაკანას სანამ შენ ერთობი, შენი თანატოლების სწორნაბიც დგამენ და ირჩევენ ქუთაისის უნივერსიტეტს. ეგ რომელია? რომელია და მოფერებით რომ ქალბაქიანის უნივერსიტეტს ეძახიან. აა, ეგ ვიცი, ძალიან მაგარია. ჩაღლავის საგანმანათლებლო დაწესებულებების ქუთაისის ნიკო ნიკოლაძის სახელობის ლიცეუმი აცხადებს მოსწავლეთა მიღებას. ლიცეუმში მოსწავლეები მიიღებიან გამოცდის საფუძველზე. ლიცეუმი გთავაზობთ ცოდნის შეძენის შესანიშნავ პირობებს. მოსწავლეები დაწყებითი კლასიდან განძლიერებულად შეისწავლიან ინგლისურ, თურქულ და რუსულ ენებს. უფროს კლასელები ტექნიკურ საგნებს შეისწავლიან ინგლისურ ენაზე. ლიცეუმი აღჭურვილია კომპიუტერებით, ლაბორატორიებითა და თანამედროვე ტექნიკური საშუალებებით. დანერგილია კაბინეტური სწავლების სისტემა. მოსწავლეები სარგებლობენ უფასო ინტერნეტით. გამოცდილი პედაგოგები საოლიმპიადო ჯგუფებში მოსწავლეებს მომზადებენ ადგილობრივი და საერთაშორისო ოლიმპიადებისთვის. ფუნქციონირებს ცეკვის, მუსიკის, ჭადრაკის წრეები, წარმოებს გაცვლითი პროგრამები. მოსწავლეებისთვის ფუნქციონირებს სამზარეულო მრავალფეროვანი მენიუთი და დაცული ჰიგიენის ნორმებით. წინასწარი გადახდის ან დედმამიშვილების შემთხვევაში გათვალისწინებულია შეღავათები. დამატებითი ინფორმაციისთვის მობრძანდით მისამართზე: ირაკლი აბაშიძის 22, ან დაგვიკავშირდით ტელეფონზე 25 79 05, ან ეწვიოთ Facebook გვერდს facebook.com/nnsge. სამშენებლო კომპანია დიზაინ კომპლექსი გთავაზობთ საცხოვრებელ ფართებს განახლებულ აღმაშენებლის გამზირზე. პალმების ხეივანში, კვადრატულ მეტრს $350-დან, ბენზინ გასამართი სადგურის მოპირდაპირე მხარეს. შეიძინე ბინა დღეს და ისარგებლე უპროცენტო განვადებით 5 წლის მანძილზე. დაგვიკავშირდით 0431-26-22-22. სამშენებლო კომპანია დიზაინ კომპლექსი. რასაკეთებთ, როცა ფული გჭირდებათ? თანაც სწრაფად, მარტივად და დაბალ პროცენტში. გირაოდ კი მხოლოდ ავტომობილის ჩადება შეგიძლიათ. მიდიხართ ჯეოკაპიტალის ოფისში, წერეთლის 5-ში, ქაროასლის პირდაპირ. შემოსავლის დადასტურება საჭირო არ არის. არც დასხვევა, არც ავტომობილის გადაფორმება. ტარების უფლებას გინარჩუნდებათ. ერთი საათიც და ფული თქვენია. და პროცენტი? 6%. ყველაზე დაბალი განაკვეთი ბაზარზე. მაგარი არა? ჯეოკაპიტალი, ქუთაისი, წერეთლის 5 ან ზვიად გამსახურდია 19. ტელეფონი 26 70 70. ჯეოკაპიტალი, სესხი მხოლოდ ავტომობილით. 16 აპრილიდან ტურისტული კომპანია კავკასუს ტური გთავაზობთ ავიაბილეთებს თბილისის სალონიკის მიმართულებით 99 ევროდან მოსაკრებლის ჩათვლით. რეგულარულად შესრულდება ფრენები ყველა მიმართულებით. რეგიონალურ დილერებს გთავაზობთ თანამშრომლობას. დამატებითი პირობებისთვის დაგვიკავშირდით. ტელეფონი 0312-202-202. ცხელი ხაზი 595-33-22-22. მობილური 598-306-155. მისამართი ქალაქი თბილისი, ბეკუას ქუჩა ნომერი 3. ყოფილი პირიმზე შენობა. ითამაშე ლოტო დღეს და მოიგე ჯეკპოტი 300,000 ლარზე მეტი. Come triste Venezia. Ein Frühlingsabend in Paris. Barcelona. Such a beautiful ride. New York. ყველა ქალაქი ერთ ქალაქში. ძველი ქალაქი 107.9 FM. გრიფით საჯარო, ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს, ვსაუბრობთ ყველა ფერზე, რაც ჩვენს ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ჩაერთე, მოიფიქრე, დაინტერესდი, მოგვაწოდე იდეები და თემები. გრიფით საჯარო, ჩვენ ვსაუბრობთ ყველა ფერზე.
ჩვენ დავბრუნდით რადიო ეთერში. მსმენელს მინდა შევახსენო, რომ ეს გადაცემა გრიფით საჯაროა. მე ამ გადაცემის დღევანდელი წამყვანი კოჩო ჩხედი ეგახლავართ. ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემა არის სურსათის უვნებლობა. ამ საკითხზე სასაუბროთ ჩვენი სტუმარია, დღევანდელი გადაცემის სტუმარია თინათინ არაბიძე, ხარისხის საკვების უვნებლობის სპეციალისტი. თინათინ, სახელმწიფო ბევრი იფიქრა და გადაწყვიტა, რომ ის ასე ვთქვათ, მავნებლობა ბჭყალებში ვთქვათ, რაც ჰქონდა გაკეთებული წინა ხელისუფლებას, რომ დაუშვა ლიბერალიზაცია და მოხსნა გარკვეული რეგულაციები საკვების ხარისხზე, შეასუსტა მონიტორინგი და კონტროლი ამ მხრივ, გადაწყვიტა, რომ უფრო მეტი მზრუნველობა და ყურადღება გამოიჩინოს მომხმარებლის მიმართ და იწყებს ამ სფეროს გარკვეული რეგულაციების სფეროში მოქცევას. აი, რა საგანმანათლებლო ცვლილებებია დაგეგმილი ან ახალი ხელისუფლების მოსვლიდან დღემდე უკვე რა ცვლილებები განხორციელდა ამ სფეროში? ახალი სურსათის ახალი კოდექსი მიღებული იქნა ზუსტად შარშან 2012-ის გაზაფხულის ბოლოს, ივნისის დასაწყისში და ამან თითქმის თავდაყირა დააყენა ყველაფერი. ზუსტად მაშინ იქნა ეს ხარისხიც ამოღებული, ფალსიფიკაციას დარჩა მხოლოდ უვნებლობა და კონტროლი დაიწყო, თუმცა კონტროლი 200 საწარმოს შემოწმება წელიწადში მთელი საქართველოს მასშტაბით, ეს ვერაფერი შეღავათი არ არის, ვერ არის. მოდით კიდევ ერთ რამეს გთხოვთ, მოდით დავაზუსტოთ. ანუ რაღაც სტანდარტები, საკვების სტანდარტები არსებობდა და ის სტანდარტები დღესაც არსებობს, ანუ სტანდარტი არ შეცვლა და ახალი არაფერი გამოგონებულა. ესე იგი, ამ საკანონმდებლო აქტმა დააწესა ამ სტანდარტთან რეალური პროდუქტის შესაბამისობის კონტროლის მექანიზმების ამუშავება, ხომ? კი ბატონო, კი ბატონო. ესენი ხომ არა გაქვთ ინფორმაცია ეს ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების მოწერის რაღაც ვალდებულება ხომ არ იყო საქართველოს ხელისუფლების მხრიდან? აი, ეს ეგვალდებულება რომ არ ყოფილიყო, მე მგონი აღარც კონტროლი იქნებოდა და საერთოდ არაფერი არ იქნებოდა, ისე თავისუფლად იქნებოდა სულ ყველაფერი. ეს ევროპელებმა დაგვალდებულენ რომ ეს რეგულაციები შემოგვეყო. ეს რეგულაციები უნდა იყოს, მაგრამ ხარისხი და ფალსიფიკაცია რატომ არის ამოღებული ვერ გებულობ, იმიტომ რომ ევროპის ბევრ ქვეყანაში ხარისხი მოწმდება და ძალიან დიდი ყურადღება ექცევა. კი, ევროპაში შეიძლება ითქვას ზომაზე მეტადაც კი არის ამ საკითხის მიმართ ყურადღება დათმობილი. და იქ და ასევე დანერგილი არის მიკვლევადობის სისტემები, ანუ ვისგან რა ნედლეული შეიძინეს, სად არის ეს ნედლეული, თქვა წარმოებული, მოყვანილი, შემდეგ რა გადამუშავების პროცესები გაიარა, დისტრიბუტორმა ვინ წაიღო, ან დისტრიბუტორმა ვის ჩააბარა, ეს აბსოლუტურად ყველა დონეზე არის გაწერილი და როგორც ისიც თქვა ჩვენი სვენელისტვის ფიქრობ, თინათინ საინტერესო იქნება, რომ ევროპაში მეგეთათ ევროპული კანონმდებლობა იმასაც კი არეგულირებს, ანუ ბაზარზე გასატანი კიტრი რამ სიგძე და იყოს. კი ბატონო. ბანანი უნდა იყოს მოღუნული თუ სწორი და ამ სიგძე უნდა იყოს. კარტოფილის ზომა რამ ხელა უნდა იყოს, პომიდორის ზომა რამ ხელა უნდა იყოს. მოდით უცფად დავივიწყოთ, რომ ჩვენ ამ წუთში ვსაუბრობთ ხარისხის საეკვების ხარისხის უნებლობაზე. თქვენის აზრით, აი როგორც ჩვეულებრივი მოქალაქის ისე გეკითხებით, ეს რეგულაციები ჩვენთან მყისიერად რო გადმოვიდეს, ეს დაარტყამს თუ არა ჩვენთან საქართველოსი ჩანასახში მყოფ წარმოება სოფლის მეურნეობის პროდუქტების გადამუშავების პროცესს გაკოტრდება თუ არა ყისიერად ყველა დამწყები ფერმერი და პატარა საწარმო? არ გაკოტრდება, არ გაკოტრდება და რატომ? ამ საწარმოებიდან ნაწილი გადავა ამ სისტემაზე, ვინც შეძლებს, აქ ძალიან დიდი დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. მაგრამ ჩვენ თუ კი რეინვესტირების საშუალება გეტყვით, ჩვენ შიგა ბაზარიც დასარეგულირებელი გვაქვს, შესავსები გვაქვს ჩვენი პროდუქტებით, რომ გარეთ არ ვერბინოთ და გარედან არ შემოვიტანოთ. ვისაც არ შეუძლია ვთქვათ დიდი დანახარჯები ჩადოს და გაიტანოს ევროკავშირის ქვეყნებში, იმას შეუძლია ადგილობრივი ბაზრისთვის აწარმოოს და ადგილობრივი ბაზარი შეავსოს თავისი პროდუქციით და უკვე შემდეგ არა სტანდარტული პროდუქტით.
სტანდარტები არის შიგა სტანდარტებიც არის ევროპის სტანდარტებიც თქვენ რომელიც ხელგეწიფება რომელსაც შეგიძლიათ მიწვდეთ ის დაიცავით და იმის შესაბამისი თანხები დახარჯეთ ჩადეთ ბაზარი შესაბამისი იქნება ან შიგა ბაზარი ან ევროპული ბაზარი არ არის ნაკლები მოგება ვთქვათ შიგა ბაზარზე ვიდრე ევროპულ ბაზარზე თქოს ყველა პროდუქტის დეფიციტია ქართული პროდუქტის დეფიციტი რამოდენიმე საწარმო არის სულ რომელიც გადის საერთაშორისო ბაზარზე სადღაც 25 არის საქართველოში ასეთი საწარმო რომელიც ევროპულ სტანდარტებს აკმაყოფილებენ. იგი ბორჯომი და ასეთი მინერალური წყლები კიდევ რამოდენიმე თხილის საწარმო არის და შეიძლება კიდევ საკონსერვოებიდან ხო არ არის რომელიმე საწარმო. საკონსერვოებიდან ვერ გეტყვით, არა მაქვს ზუსტი ინფორმაცია, ამიტომ არ მინდა ტყუილი გამომივიდე. შეიძლება რძის საწარმოც იყოს კიდევ და ესენი გადასული არიან ხასპის სისტემაზე, რომელსაც უკვე შიგა მაკონტროლებელი ორგანო აღარ აკონტროლებს ისე დეტალურად, იმიტომ რომ ესენი უკვე ექვემდებარებიან ევრორეგულაციებს და ევროპულ მაკონტროლებლებს. იმას უკვე იქაური ბაზარი აკონტროლებს და ვერ შეახცევს იქ თუ არ დაიცვა ყველაფერი ეს სტანდარტები და რა მკითხეთ რა არის ეს ხასპი? დიახ, ხასპი რა არის? სისტემა რა არის? ხასპის სისტემა არის ესე იგი ეს არის საკონტროლო საწარმოებში უნდა იყოს სანიმუშო ჰიგიენური პრაქტიკის დაცვა, კრიტიკული წერტილების შემოწმება, ტექნოლოგია. ამის სტანდარტი არსებობს დადგენილია? არა, ამის სპეციალისტები არსებობენ, რომელიც ყველა საწარმოსთვის და ეს საწარმო უნდა აიყვანოს, ან თვითონ გამოზარდოს, ან დაიქირაოს და ყველა საწარმოსთვის ინდივიდუალურად განსაზღვრავენ ყველა ტიპის საწარმოსთვის ტექნოლოგიური პროცესის მიმდინარეობის დროს სად არის კრიტიკული წერტილი და სად შეიძლება იქ გაწყდეს ჯაჭვი, რომელმაც უნება შეიძლება მიაყენოს ადამიანს და პროდუქტი გააფუჭოს ხარისხობრივად არა უვნებლობის თვალსაზრისით. ესე იგი ეს სისტემა დაფუძნებული არის ერთი კონკრეტული ადამიანის ასე ვთქვათ მის ხასიათზე და მის კომპეტენციაზე და არა რაიმე დაწესებულ სტანდარტზე. არა, არის სტანდარტები როგორ არ არის და ზოგადად უნდა ჩაჯდე იმ სტანდარტებში, აბა ისე სპეციალისტებს როგორ გაზრდიან, ვერ გაზრდიან, ხო? ანუ ამ სტანდარტებს უნდა იცნობდე და უნდა იცოდე, რომ რომელი ტექნოლოგია შეიძლება ახლა ვთქვათ საძეხვეს ამქროს სპეციალისტს გაუჭირდეს სიტყვაზე რძის იმდენად არა, ნუ თხილზე ვთქვა. შეიძლება გაუჭირდეს, მაგრამ არიან სპეციალისტები, რომელსაც ისიც შეუძლია, ისიც ყველანაირ საწარმოში შეუძლიათ, რომ ეს და ესა და აძლევენ კიდევაც რეკომენდაციებს და მე ვიცი, რომ დადიან კიდევაც ამ საწარმოებში და რომელსაც მინიჭებული აქვს უკვე ამ ორგანიზაციებისა და ასეთი სპეციალისტების ხარჯზე შეიძინეს ეს ცოდნა და გადავიდეთ რაც 7 წუთი გჭირდება გადაცემის დასრულებამდე და გადავიდეთ ისევ ჩვენ თემას დაუბრუნდეთ, რომელსაც ჩვენ შევეხეთ ჩვენი სარეკლამო ჭრის შემდეგ. ეს არის ის საკანონმდებლო ცვლილებები, მოსალოდნელი და უკვე განხორციელებული, რომელიც ახალმა ხელისუფლებამ დააწესა სურსათის უნებლობის სფეროში. დიახ, მე ვამბობდი წაღა, რომ ესე იგი ახლანდელი, ну, ერთი წლის წინ მიღებული კოდექსი არის ძალიან ну მოუქნელი ვთქვათ ასე არანაირი უფლებების დაცვა მომხმარებლის იქ არ არის გათვალისწინებული. წარმოიდგინეთ, რომ თუ კი ადამიანი მოიწამლა და ეს არ არის მასიური მოწამლა და არის ვთქვათ ერთი ადამიანი მოიწამლა, იმან საავადმყოფოში კი არ უნდა წავიდეს და თავს უშველოს. ეს თუ კი რაიმე დარჩა იმ პროდუქციიდან, ეს უნდა წაიღოს ლაბორატორიაში, შეამოწმოს, გადაიხადოს ფული, შემდეგ წამოიღოს კომპეტენტურ ორგანოში, ანუ იმაში სააგენტოში, იქ დაწეროს საჩივარი და ნუ ერთი სიტყვით ასე უნდა ირბინოს, მაგრამ მე აღმოჩნდება სააგენტო გასცემს პასუხს, რომ შენ ეს პროდუქტი არ გაქვს ნიმუშის აღების წესის დაცვით აღებული. ეს გამოდის, რომ იმან ვეღარაფერი ვეღარ უნდა დაამტკიცოს და თავისი თავით მოვლელი დარჩება. ანუ ეს არის მაინდომენს პრაქტიკაში გამოყენებადი ეს კოდექსი არ არის. პრაქტიკაში გამოყენებადი კი არის, საერთოდ გამოუყენებელი. ასევე შეუძლია იჩივლოს სასამართლოში, მაგრამ იქ უნდა კონდეს ლაბორატორიის დაასკვნაც, უნდა ყავდეს ექიმის დაასკვნაც, რომ ეს აუცილებლად იმ პროდუქტით არის მოწამლული და ნუ ამის როგორც კომპენსაცია მიიღო შემდეგ მიღენებული ზიანის ანაცვლად. შეუძლებელია, დიახ, რა ინტერესი უნდა კონდეს ახლა იმ ხელაი მე წარმის, რომ
ეს ამდენი სირბილი და ის გიღირდეს. კარგი, ეს გასაგები არის. აი კონტროლის რაიმე ეფექტური ბერკეტები შემოვიდა თუ არის შემოსასვლელი განზრახვა ხელისუფლების როგორია? თქვენ თქვით რომ 2006 წლიდან კონტროლის მექანიზმები აღარ არსებობდა, ამ კონტროლზე რა სიტყვით? უნდა დაუშვა სახელმწიფო ნარი ჩაფიქრებული რომ ამ კონტროლის მექანიზმებს აღადგენ სახელმწიფო უახლოეს მომავალში. არის ჩაფიქრებული რომ უნდა აღადგინოს თქვით რომ არის უკვე ელექტრონული ვერსია განსახილველი კანონპროექტის რომელშიც შეუძლია მიიღოს მონაწილეობა მთელმა მოსახლეობამ შეუძლია წაიკითხონ ეს არის სოფლის მეურნეობის ბიზნესი ავტორი ამ კანონპროექტის კანონპროექტის ავტორი არის შემომტანი არის მთავრობა ინიციირება მთავრობამ გააკეთა სურსათის ეროვნული სააგენტოს ვებგვერდზეა ეს ისა კანონპროექტი და იქ ითვალისწინებენ აბსოლუტურად შენიშვნების მიწერას და ასევე ჩვენ ქუთაისელი შეგვიძლია რომ პარლამენტშიც ამ კანონპროექტი როდესაც გადმოიგზავნება უკვე შეგვიძლია დავესწროთ კომიტეტის ნომებს და ჩვენი მოსაზრებები გამოთქვათ ამას. თუ შეგიძლიათ ჩვენ სმენელს მიაწოდოთ ის აბრევიატურა როგორ მოძებნოს ინტერნეტით ეს ვებგვერდი სადაც ეს კანონპროექტი განთავსებული. კი როგორ არა Google-ში შევლია ჩვეულებრივად და ქართული ასოებით აკრებენ სურსათის ეროვნული სააგენტო. და იქ და კარგად დასანახად არის უკვე გამოქვეყნებული სურსათის კანონს კანონსათავი როგორ არის სურსათის უნებლობის კოდექსი სურსათის უნებლობის კოდექსი და ნებისმიერ მოქალაქეს ონლაინ რეჟიმში აქვს საშუალება რომ თავისი რეკომენდაციები მიაწოდოს ავტორებს რეკომენდაციაც მიაწოდოს ავტორებს და სხვისი რეკომენდაციებიც დაიკითხოს ასევე კიდე რა ცვლილებებს უნდა ველოდოთ კიდევ რა ცვლილებებს უნდა ველოდოთ და ახალი ისევ დაუბრუნდეთ კონტროლის ეფექტურ მექანიზმების აღდგენას. დიახ, მე მაგალითად რაც მომწონს ამ კოდექსში ეს ახლანდელ მოქმედშიც არის და მომავალშიც არის მინიშნებული რომ დარჩება ეს არის ინსპექციის ორგანოები, კერძო ორგანო, რომელიც უნდა ჩაერთოს ინსპექტირებაში, ანუ კონტროლის პროცესში, აქ რადონით ჩაერთვება და როგორ ამას ალბათ ქვე ნორმატივი და დელეგირება სახელმწიფო აძლევს კონტროლისა რაღაც სტრუქტურას, რაღაც ნაწილს მიცემს კერძო სტრუქტურას, რომელსაც ასე ვთქვათ, აკრედიტაციას გაუკეთებს თავადვე, ანუ თვითონ უნდა ცნოს, რომ ეს ორგანო არის კომპეტენტური ამ საკითხში და ეს აუცილებლად უნდა იყოს დაკომპლექტებული კომპეტენტური ადამიანები, თვისაც ამაში გამოცდილება არ აქვს და რაღაც ბოდიში თან სიტყვაზე ბეკგრაუნდი არ აქვს, ეს ალბათ ვერ მიიღებს. თუ არადა უნდა ისწავლოს იმ საერთაშორისო ორგანიზაციებში და ის სადაც იქნება დაფინანსებას ვისგან და როგორ იღებს ეს კერძო სტრუქტურა რომელიც ამ მონიტორინგს და კონტროლს ახორციელებს სწორედ ამის გამო იკავებდა მთავრობა თავს და ეს მოგრძალებით არის ეს იდეა შემოტანილი რომ დაფინანსება უნდა მიეცა თვითონ მეწარმეს მაგრამ თუ კი ეს მაკონტროლებელი შეამოწმეს მეწარმის ინტერესი რაში მდგომარეობს რომ საკუთარი მაკონტროლებელი თვითონვე დააფინანსოს რაში მდგომარეობს მეწარმის ინტერესი და მეორე მაკონტროლებელი ანუ სახელმწიფო მაკონტროლებელი აღარ შემოვა და თვითონ უკვე კომპეტენტურად ეწოდინება ახლანდელსა წარმოში აღარც ტექნოლოგი ყავთ აღარც ვინმე ისეთი პასუხისგებელი პირი ვისაც შეუძლია პირდაპირ არიან მუშები რომლებიც პროფესორებიც არიან ტექნოლოგებიც არიან ყველაფერი არიან და აკეთებენ თავიდან ბოლომდე ყველაფერს და ეს მიცემს აბსოლუტურად ყველაფერ, ანუ ჯარიმები არ არის პირველი შემოწმების დროს და მიცემს იმ კომპეტენტურ რჩევებს, რაც რასაც უნდა აკეთებდეს იგივე სტანდარტ კერძო აუდიტების მსგავსი რაღაც. კი ბატონო, სწორედ ასეთი რაღაც არის, მხოლოდ მე მგონი რომ გადასახადი არ უნდა იყოს ამდენი, რამდენიც თქვათ იქ ბრუნვის მიხედვით არის გაწერილი და წლების მიხედვით და არ უნდა იყოს რაღაც კონიურულობას მოკლებული ეგ იდეა მე მაგალითად კარგი იდეად მეჩვენება, იმიტომ რომ ადამიანი ვისაც აინტერესებს თვით რეგულაციის, თვით კონტროლის მექანიზმი მკვიდრდება. თვით კონტროლის მექანიზმი მკვიდრდება და თუ კი ვთქვათ სახელმწიფო ორგანოს კომპეტენციებიდან გამოთავისუფლდება ყველგან სირბილი, თუ კი ეს ადამიანი მოწესრიგებულია და შენ მე მეუბნები რომ ეს მოწესრიგებულია და აგებ ამაზე პასუხს, მე იქ აღარ შევიხედავ და აღარ დავხარჯავ დროსა და რესურსს იმისთვის და უფრო დიდ საქმეს გავაკეთებ. და ეს მე მაგალითად კარგ წინ გადადგმულ ნაბიჯად მეჩვენება, თუმცა ამან ზოგ ქვეყანაში გაამართლა, ზოგ ქვეყანაში არ გაამართლა,
Asta e მომსახურებაზე, ალბათ ეს კერძო სტრუქტურები რაღაც არ ექნება, რაღაც მკაცრი ტარიფები, ალბათ ნაკლებად შეძლებულ საწარმოებს ვისთვის იქნება, ასე ვთქვათ, მობილური და ვარირებადი ფასები და ალბათ უფრო შეძლებული კლიენტებისთვის. მაგ ალბათ ქვე ნორმატივი უნდა გაკეთდეს და მაგის შემუშავებაშიც მე მგონი უკვე მივახციეთ იმას, რომ საიტებზე იდება კანონების და ქვე ნორმატივების შეჯერების პროცესი და ადამიანებს შეუძლიათ მოქალაქეებს მიიღონ მონაწილეობა, ანუ პირისპირ აღარ ვდგებით უკვე ფაქტთან, ჩვენზეა დამოკიდებული. საქართველოს კორუფციასაც უნდა გამორიცხავდეს ეს მექანიზმი, კონტროლის ასეთი მექანიზმი. კორუფციას გამორიცხავს, იმიტომ საქართველოს მე მგონია რომ კორუფციას უნდა გამორიცხავდეს და პლუს კომპეტენტური კადრები გაიზრდება, რომელიც მაგალითად დღეს ჭირს. და ის კადრი გაიზრდება თავისი ხარჯით, ანუ სახელმწიფოს არ ჩამოეკიდება კისერზე და შეიძლება იმაზე უფრო კომპეტენტური იყოს, ვიდრე ვთქვათ იქ დასაქმებული ადამიანი და უფრო მეტი კონკურენციის უნარი ქონდეს. კიდე რაიმე სხვა ცვლილება ხომ არ არის ჩაფიქრებული ამ სფეროში, სურსათის უნებლობის სფეროში? ჯერჯერობით ეს არის, მე ის ვიცი რომ იქნება. თქვენ ახლა ხარ დაიწყეთ მუშაობა რაღაც ახალ სტრუქტურულ ერთობში. ერთი წუთი გრჩება და ამ ერთ წუთში გთხოვთ უბრალოდ გააცანით საზოგადოებას რა არის ეს ახალი სტრუქტურა, სადაც თქვენ დაიწყეთ მუშაობა. ეს ახალი სტრუქტურა არის სოფლის მეურნეობის სამინისტროს საკონსულტაციო სამსახური, რომელიც ყველა რაიონში აბსოლუტურად შექმნილი. ქუთაისშიც არის. ქუთაის ქალაქებში არ არის, რაიონებში არის და ეს სამსახურები ითვალისწინებს ყველა ფერმერის გლეხის აბსოლუტურად თუ კი რაიმე იდეა არის, რაიმე შესაძლებელი ლობები არის, რა საშუალებები არის, ეს ყველაფერი ერთმანეთთან უნდა დავაკავშიროთ, ბაზა უნდა შეიქმნას, ვის რა შეუძლია, ვის რა არ შეუძლია. მომსახურების ცენტრი. ეს არის მომსახურების ცენტრი. ხელშემწყობის ცენტრი პერმერების. დიახ, თუ ვინმეს რაიმე შეუძლია, ვინმეს რაიმე არ შეუძლია, ეს ხალხი ერთმანეთთან უნდა დავაკავშიროთ და გაუწიოთ დახმარებები, კონსულტაციები და მე მგონია რომ ფერმერობის საკითხებში, ფერმერობის საკითხებში და გადამოი ეკონომიკ საკითხებში, ყველაფერში. ზოგი სამეცნიერო დაწესებულება არის, ზოგი საცდელი მეურნეობები არის, ზოგი მწარმოებელია, რომელიც ვერ ახერხებს თავისი პროდუქციის მიუხედავად იმისა, რომ თქვა ძალიან კარგი არის და ინოვაცია არის. ეს ხალხი ერთმანეთთან უნდა დავაკავშიროთ. დიდი მადლობა. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი გადაცემა ახლა დასასრულს მიუახლოვდა. დიდი მადლობა მინდა გითხრათ თინათინ ჩვენს გადაცემაში სტუმრობისათვის. დიდი მადლობა მინდა უთხრათ ჩვენს სტუდენტს, რომ გვისმენდა. მომავალ შეხვედრამდე კარგად ვსვამდებოდეთ. კრიფიც საჯარო, ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს, ვსაუბრობთ ყველაფერზე, რაც ჩვენს ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ჩაერთე, მოიფიქრე, დაინტერესდი, მოგვაწოდე იდეები და თემები. კრიფიც საჯარო, ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე.